შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ მისი გარემოსვლის შესაძლო რუსულ კავშირებთან დაკავშირებით გამოძიების ფარგლებში პირადად მისი დაკითხვის ალბათობა მცირეა. მიმდინარე კვირაში ამერიკულ მედიაში გაჩნდა ცნობა, რომ სპეციალურმა პროკურორმა რობერტ მიულერმა და პრეზიდენტის ადვოკატებმა დონალდ ტრამპის მიერ ჩვენების მიცემის დროის, ადგილის და ფორმატის თაობაზე მოლაპარაკება დაიწყეს. თავად ტრამპმა ჯერ კიდევ ზაფხულში განაცხადა, რომ ჩვენების მისაცემად მზად იყო. ახლა ტრამპს ჩვენების მიცემასთან დაკავშირებით კითხვა ნორვეგიის პრემიერ-მინისტრ ერნა სოლბერგთან ერთობლივი პრესკონფერენციის დროს დაუსვეს. თავდაპირველად პრეზიდენტმა პირდაპირი პასუხისგან თავის არიდებას სცადა და თქვა, რომ ადვოკატებს დაელაპარაკებოდა, თუმცა შემდეგ უფრო ვრცელი კომენტარი გააკეთა. აი უკვე 11 თვეა ჩვენი ადმინისტრაციის თავზე ყალბი ბრალდებების ღრუბელია გამოკიდებული. ეს მთავრობას მუშაობაში ხელს უშლის. ვინაიდან არანაირი შეთქმულება არ ყოფილა და ვერავინ ვერანაირ დონეზე შეთქმულების ფაქტები ვერ მოიძია, ფიქრობ საქმე ჩვენების მიცემამდეს არ მივა. ამერიკული მედია კი წერს, რომ ტრამპის და პროკურორ მიულერის პირისპირ შეხვედრის პერსპექტივა პრეზიდენტის ადვოკატების შეშფოთებას იწვევს.